და განაცემის ფინალური მშვენიერი აკორდი, რა თქმა უნდა, იქნება ლიდერი ქალები და რუბრიკა, რომელიც ძალიან საინტერესო გამოხმაურებით, ასე ვთქვათ, სარგებლობს ჩვენს მრავალრიცხოვან აუდიტორიაში და პირდაპირ ეთერში ვიწვევ ლიდერ ქალთა საბჭოს პრეზიდენტს ნათია შათერიშვილს, რომელსაც ძალიან საინტერესო სტუმარი ყავს დღევანდელ განაცემაში. მოგესალმებით ნათია, ძალიან დიდი მადლობა თქვენი დროისთვის და მოკლედ წარუდგინოთ ჩვენი დღევანდელი განაცემის სტუმარი. მოგესალმებით, მადლობა მინდა გადავხადო ქალბატონ თამარ ნადირაშვილს, რომელიც მარიგოლდით არის ცნობილი და ხშირად მხვდება ხოლმე ესე ხუმრობით ნათქვამი, რომ ქალბატონ თამარს მარის ეძახიანო დიახ, მე ხაზგასმით მინდა აღვნიშნო, რომ აი ძალიან დიდი სიამაყით მიწევს ხოლმე ამ წინადადების წარმოთქმა, რომ ქალბატონმა თამარმა ეპოქა შექმნა. ის უკვე არის 17 წელია, რაც ჩვენ ვიცით, ხო? ამ ბაზარზე ანებიურებს, ძვირფას ქალბატონებს, საქალბატონებს უბრალოდ ამ უმშვენიერესი სადედოფლო კაბებით და დღეს უკვე არა მარტო სადედოფლო კაბებით, ყოველდღიური თანამედროვე სტანდარტების შესაბამისად ქართული რაც ყველაზე ძალიან მომწონს და მხიბლავს და სხვათა შორის აქვე მინდა ძალიან დიდი მადლობა გადაუხადო ვისარგებლო შემთხვევით ქალბატონ თამარს მე მქონდა ამის ბედნიერება ხვდაწილად არასადედოფლო კაბა, მაგრამ ლიდერ ქალთა ღონისძიებაზე მეცო მისი უმშვენიერესი სამოსი და მადლობა ამისთვის ქალბატონ თამარს. მე ამაყივარ, რომ ქალბატონი თამარი ლიდერ ქალთა საზოგადოების საპატიო წევრია. ალბათ ჩემზე უკეთ მოგვიყვება ქალბატონი თამარი მარი გოლდის შესახებ. კეთილი იყოს თქვენი მობრძანება ჩვენ სტუდიაში და გისმენთ ყურადღებით. მადლობა, მოგესალმებით, ცოტა ბოდის ვხვდი თქვენს და საზოგადოებასაც ჩემი ხმის გამო გაციებული ვარ. 25 წელია დაახლოებით ამ სფეროში ვარ და აქედან 17 წელია ჩემი საკუთარი ბრენდი შევქმენი, საქმე რომელიც ძალიან მიყვარს, მთელი ჩემი სული გულია და ვთვლი რომ იქ ვარ, სადაც სიყვარული არის ზენიტში, როდესაც იქმნება ოჯახი. ეს არის ყველაზე ქორწინების წინ ალბათ ყველაზე მაღალი წერტილია, როდესაც წყვილებს ერთმანეთი უყვართ, სურთ და რაღაც სხვანაირები არიან და ძალიან კარგია ყოველთვის დადებითი მუხტი მოდის და ალბათ სამხელა პასუხისმგებლობაა, ხო? ბოდიში რომ გაწყვეტინე, მაგრამ ვფიქრობ, რომ ძალიან დიდი პასუხისმგებლობაა, როცა პირველ დღეს ესეთი მნიშვნელოვანი თემა უნდა შეასრულოს და უძვირფასეს ყველას ძალიან დიდი სურვილი აქვს. პასუხისმგებლობაც დიდია და მე ვიძახთი ხოლმე, რომ ჩემთვის მეთქი ეს ხელოვნება, მე ვთვლი, რომ პასუხისმგებლობასთან ერთად კიდევ არის ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. სულ ვიძახი შექმნა კარგი სამოსი ერთი ხელოვნება და არჩევა კიდევ მეორე ხელოვნება. ამიტომ სულ ვეუბნებით ხოლმე გოგონებს, მინდასა და რა მომიხდება შორის არის ძალიან დიდი სხვაობა და არიცით რა სასიამოვნოა, როდესაც მოდის ადამიანი და გეუბნება რა გენდობა, რომ მოდი ავარჩიოთ ის რაც მომიხდება, ამ დროს ძალიან დიდ სიამოვნებას ღებულობ. დიდ ყურადღებას აქცევთ. კი, რა თქმა უნდა, ეს არის ერთი შერწყმა, აი თავიდან ბოლომდე უნდა იყოს ერთიანობაში შექმნილი, ეს არ უნდა იყოს, აი იცი ძალიან ცუდი რაღაც წარმოვიდა, აი ინტერნეტმა ბევრი სიახლე შემოიტანა, ბევრი კარგი დადებითი, მაგრამ ჩვენ სფეროში როგორიც აი ამდენი ინფორმაცია, ამიტომ მოდიან გოგონები, რომ აი ეს მინდა სურათით და იცი რა კი გინდა, მაგრამ გააჩნია რამდენად არის ეს შენი, ხო? და ამის მტკიცება ცოტა ძნელია. თან ახლა ძალიან კარგი ადამიანებს ამბიციები გქონდეთ, მაგრამ ხანდახან არიან ცოტა ზედმეტად ამბიციურები და ძალიან მორიდებით ვიცით ხოლმე კითხებით, აი თქვენ საცალო, თქვა იურიდიულზე, თქვა სამედიცინოზე, ვეუბნებით, რომ ჩვენი ხარ დილეტანტები და ამიტომ ყოველთვის მოგვენდეთ ჩვენ პროფესიონალები. მე ასე ვფიქრობ, რომ პურიმე-პურემ უნდა აცხოს და ძალიან კარგია და მოკლედ ვეუბნებით, რომ იყოთ ლამაზები და გამორჩეულები და არაჩვეულებრივი, ჩვენი უფრო დიდი ინტერესია, ვიდრე თქვენი, იმიტომ რომ საქართველოში მინდა ვთქვა, რომ მაინც არ არის მთავარი დედოფალი, მაინც ქართული სუფრა წინ არის წამოწეული და მაინც ყველა ამაზე ფიქრობს, ვიდრე სადედოფლო სამოსზე, მაინც ქვეითდება, რომ ცოტა დაჩაგრულია.
და ეს არის, რა ვიცი, კარგი საქმეა და ძალიან მიყვარს კიდე ჩემი გამორჩეული, აი თქვენთან გადაცემაში ადრე ვიყავი ამ თემით, გათანამედროვებული ქართული სამოსი, რომელიც არის ჩემი, რა ვიცი, აი როგორ გითხრათ, აი სული საზრდო იმ კოლექციის ერთ-ერთი კაბა თქვენს გეცვათ, რითაც ძალიან ბევრ ქვეყნებში დავდივარ, მე შევქმნით ბრენდ ბუქიც, აი ამ თემაზე ვიყავით მაშინ თქვენთან, სადაც არის მოკლე ანოტაციები ყველა კუთხის შესახებ და მე სულ ვიძახი ხოლმე რომ იმაზე დიდი განძი, ვიდრე გვაქვს ჩვენი კულტურა, ისტორია და ტრადიცია საქართველოს თითქმის არ გააჩნია და ამიტომ თქვენ არა მხოლოდ საქართველოს საზღვარგარეთის ქვეყნებიც დაიყარეთ, დიახ, და ძირითადად გქონდათ ამერიკაში რაღაც პერიოდი. ძალიან კი, ამერიკაში სამჯერ იყო ჩვენი კოლექცია, მაგრამ წელს იყო განსაკუთრებული 27 საქართველოს დღეებთან დაკავშირებით იყო უზარმაზარი ღონისძიება და ძალიან ბევრ ქვეყნებში იყო და აი ძალიან მიხარია და ვამბობ ხოლმე რომ რაღაც დასადება აგურს მეც ვდებ მეთქი იმ ჩემი ქვეყნის და ძალიან მიამაყება და მიყვარს. მე მიყვარს ჩემი საქართველო და ეს ყველაზე დიდი მონაპოვარია ჩემთვის. კი ბატონო. მოკლედ აი მე ყოველთვის ტელევიზია მაინც ფორს-მაჟორებით არის ავსო და აი ყოველთვის წდება ხოლმე გული რომ აი მაინც და მაინც აი საინტერესო ეპიზოდში გვიწევს ხოლმე გაწყვეტა რა, მაგრამ დღეს რატომაც დროის დეფიციტში აღმოჩნდით, ამიტომაც მე დიდ მადლობას გიხდით საინტერესო საუბრისთვის და მე იმედი მაქვს რომ ჩვენი გადაცემის სტუმარი კიდევ ძალიან ხშირად იქნება. ხო, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ თვითონ ქალთა ორგანიზაციაზე ვერ მოვახერხებ. აი ძალიან მოკლედ შეგვიძლია თქვა. კი, ეს ძალიან კარგია, მე 98 წლიდან ვიყავ ერთ-ერთი და ვარ დღესაც, მაგრამ აი ეს კიდევ სხვა სფერო და ძალიან მიხარია რომ ღვთაბედნიერება წილად და ვარ ამ ლიდერ ქალთა საზოგადოების წევრი და ნუ ჩვენი ქალბატონი ნათიამისი პრეზიდენტი ხო საერთოდ აიცით რა არის დღეს მთავარი რაც არის კიდევ არის ურთიერთობები, სადაც გიხარია მისვლა, რისი ძალიან დიდი დეფიციტია დღეს ქვეყანაში. ხო და აი ეს ყველაზე მთავარი და მე რომ ძალიან ბევრ საქველმოქმედ ღონისძიებებს აწყობენ და ამაში ჩართულობა ძალიან დიდ ბედნიერებას გაძლევს ეს კიდევ ბევრი კარგი საქმეები და ცუდია რომ დრო არ აქვს რომ ამის შესახებ ცოტა ფაქტები დღეს სამწუხაროდ საინტერესო აღმოჩნდით, ამიტომაც მადლობას გიხდით საინტერესო საუბრისთვის, დიდი მადლობა ნათია საინტერესო რუბრიკის ორგანიზებისთვის.